შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები ქვეყნის მასშტაბით მთელი ღამის განმავლობაში აკონტროლებდნენ საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში დაწესებულ საკომენდატო საათს, რომელიც გუშინ საღამოს 21 საათიდან დაიწყო და გრძელდებოდა დილის 6 საათამდე. ღამემ ქვეყნის მასშტაბით ყველა ქალაქში მშვიდობიანად ჩაიარა, იყო მცირე დარღვევები, რაზეც შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი წარმომადგენლებმა მოახდინეს მყისიერი რეაგირება. მოქალაქეები კარგად იყვნენ ინფორმირებული საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში დაწესებული რეგულაციების თაობაზე. მოუწოდებთ საქართველოს ყველას მოქალაქეს, რომ დაემორჩილონ პოლიციის კანონიერ მოთხოვნას, დარჩნენ სახლში და დაიცვან ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციები. საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევა წარმოადგენს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას, რაც ისჯება 3000 ლარის ოდენობით ჯარიმით ფიზიკური პირის შემთხვევაში, ხოლო იურიდიული პირის შემთხვევაში ჯარიმით 15000 ლარის ოდენობით. განმეორებით, საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევა წარმოადგენს სისხლის სამართლის დანაშაულს, რაც ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 3 წლამდე.